Kevin Yorgian, the Bureau to Pro Competitive Vidrive, and Secretary of the Show. Me, Michal, Chemi, Professor, Spero, the Long Vidare, I would tell the Bottom in Martina, I would tell the Bottom in Martina, she gave us. And was a Shemilia, I was a little rabbit, she gave me the other. Who tried to bring us a jelly river and then you see the Chem Professor Spero, the Irish public, the Miss Mugareba, Prevencia, that's all the best time that I've seen. No, this is our show, this is it. So it happened to the machine, but this is the one that lets his tema. Zaladubas, Omi Chudova, Sahel to the Rose of the Pirates of Taro, that gave him the theory of the Romans, because we took Zaladubis at the Zilosh. How is Roosevelt since Mayor Mister Bodam Sakit Shesal? Mayor Telly has told us pieces. General Theorias, Romani, Italian members of the Gary competitive Mogarevich process. In the book, I'm telling you, she's a head. Two Tabo and the Spinta, which has this well as theory. Romans is the book. Romans and the Zalad of his alternative or Romani Tsaris. Aris, as it was alternative with Theoria, Romani Tsaris, mainstream movie, and there is discourse is Nazi League. The academic novel in dissidental theory. Prevalent mainstream discussion. The second conflict is that Zaladobis comes to a business of the military. Who did that in his dilemma? From the Santeva? This power, business, conflict of theory, that almost should have been said about him in China, business show tossed. Esari Johan Galtonis Kanmarteba Rodesas Orian met in Hare Vertafter Mati Misnebi Ertubriva Chenleba Kahurtsiabdes Machuris Adgiliaks Dapiris Pyramids Dapiris Pyramids Shaysleba Ipos Ideo Yuri Shaysleba Ipos Subta Propaganda Stuli Magra Missi Modostadia Okearis Zaladova Anu Omi Omis Tala in business, which the only resources and Zalo Plebis in Marisu. Resources and Zalo Plebis in Marisu. Akat Sakuko Zales Hyperso Penumet. There is resource to Maris of S, Metak Levat, Empirical Catholic. That does not everybody terminology. And what are Futi Washed are not the other way. With his Puzola Futi Washed Mohamedaze, Tadier, Mikleba, Concurrencia, rather than Agabul, the only training, clear bourgeois discourses, capitalist discourse, and Agabul Maris of Azera. But capitalism is still observed only. Adamian choice, Puella Palatina, Hobbes' canon, Moatius canonis, Pablo's presumably checked the bourgeoisie elitism, Estanonebi, Hobbes' canonebi. It's ever, him had his name, says Conebagachi, means him who was clubs. The Puella Ganachis, who says Washiara, puts a sense in canons. I was to arrest Washi. But the best, Shridovia Nomi, Hobbes' canon. The Moazoli, Metzger, and also Salvador, Emma Goldberg. Ertet was a genial critic, capitalist, secretary, Emma Goldberg. Didemuri Moazoli, Master Tim to his Tali for the Amolis anarchist, Marginalized Bully, Magazine Luchi, Sandy Levita, Missy Takit for this Missy Literus, it was Italian's name. The Pompey was anarchist to be protected to army for the time. Saying it was never going to be Emma Goldberg, it's America, she's here. It will be Pampro is. Concept of the Romans of Martha and Anarchist of the Jupiter.
სხვაგან არ იყიდებოდა ელემენტარულად ამ ბიჭების ტექსტში რომ წასული ყავდა და გეძებნა ძალიან რთულად რომ არის შორებოდა ну это здесь არის რაღაც ახალი გამოცემები მაგრამ საკმაოდ ძნელი საშუალებაა ემაგოლმანი აკრძალული იყო საბჭოთა კავშირში და ამერიკაში რა მას არ ძალიან ძალიან საინტერესო თეორია აი ამ დაბადებისა და დაავადებისა და ომის და გენდერის მიმართებასთან დაკავშირებით ემაგოლმანი ერთ-ერთი პირველი დიდი ხალი მოაზროვნეა რომელიც ამბობს აცობრიობის თავარი პრობლემა არის მასკულინური ჰეტერონორმატიული ბურჟუა აზროვნების ძალადობრივი მეთოდი. ანუ ეს მეთოდი აკეთებს რას? ქალებს აკაცებს იმის მაგერად რომ კაცები გადაიყვანოს ადამიანურ ღირებულებებზე. ემაგოლმანი აკეთებს რომ თქვა სული სინათიფი იგივე და სილამაზე არის ჭეშმარიტი ადამიანური ღირებულების მარტო ქალის ღირებულება კი არ არის. მაგრამ მასკულინური დისკურსი სინატიფეს და სილამაზეს მხოლოდ ქალს არ გულებს, რას აკეთებს? მის კომპარტმენტალიზაციას ახდენს ქალის, ასე ვთქვათ, დომეინში. და კაც ზრდის მეომრის კულტურით, შენ უნდა მოკლა, იმიტომ რომ არ არის საკმარისი რესურსები. საკმარისი რესურსების მოპოვებისათვის შენ უნდა იყო ხეცი, შენ უნდა იყო მკვლელი. მაგრამ ამ მკვლელობას მე გამართლება მოეძებნება, შენ პატრიოტი ხარ, შენი პრაქტიკის ინტერესებს იცავ, შენი საზოგადოების, შენი კლანის ინტერესებს იცავ, თქვა, მაგის შემთხვევაში შენი კლანის ინტერესებს იცავ, რაღაც ოჯახის კლანის, სახელმწიფოს შემთხვევაში, როცა საკუთარ სახელმწიფო ძალადობასთან ქვეყნის პროპაგანდისტები გამოდიან და ადობენ პატრიოტიზმი. აი ამიტომ უნდა მოკლეს შენ ავღანელი ბავშვები, იმიტომ რომ საქართველოს ნატოში შევიდეს და ამიტომ უნდა აბოხოცოთ საწყალი ავღანელი ქალები და ბავშვები ბომბოთ უპილოტო თვითმფრინავებიდან. ეს სამშობლოს დაცვა და შენ მიიღეთ ამ საშინელებას აკეთებ, არა? ამას აკეთებდა იგივე საბჭოთა პროპაგანდა, რა, როდესაც ამბობდა, რომ ჩვენ ავღანეთში შევედით ინტერნაციონალური ვალის დაცვით და ვებრძვით ავღანურ ფეოდალებს. კი ბატონო, ავღანეთში იყო ფეოდალიზმი, მაგრამ არც საბჭოთა და არც ნატოს იმპერიალიზმი ამისგან ცდა არ არის. ესე ძალადობა. ემა გოდმანი ამას უწოდებს მასკულინური ტიპის ბურჟუა ცივილიზაციის ძალადობას. ბურჟუა ცივილიზაცია რაზე დგას? ბურჟუა ცივილიზაცია მთლიანად დგას უკმარისობაზე. რესურსების ხელოვნურ უკმარისობაზე. ასევე ძალაუფლების ხელოვნურ უკმარისობაზე. აქედან მოდის მაქს ვებერის თეორია, არა რომ სახელმწიფო ფლობს მონოპოლიას ძალადობაზე. სახელმწიფო ვინ არის? ვის გამოხატავს? ვის ინტერესებს გამოხატავს? სახელმწიფო ჟირონდისტული რევოლუციის მერე. სახელმწიფო ჟირონდისტული რევოლუციის მერე გამოხატავს მდიდარი კლასის ბურჟუაზიის ინტერესებს. ის არ იცავს ხალხის, ის არ იცავს მოქალაქის ინტერესს, ის არ იცავს 90%-ის ინტერესს, ის იცავს მხოლოდ ბენდუკიცისნაირების ინტერესს. მათი ქონების დამცველი, თუნდაც ბიზნესნაირების, ოლიგარქების ინტერესს იცავს სახელმწიფო და მათი ქონების დამცველი. ემა გოლმანი ამას ძალიან ზუსტად თავის სახელს უწოდებს. გეომენ სახელმწიფო არის ძალადობა მოსახლეობის 90%-ზე. გეომენ კანონები არის ძალადობა მოსახლეობის 90%-ზე ლიდერების კლასის სასარგებლოდ. პირველ რიგში ეს კანონები ემსახურება ლიდერების ქონების დაცვას. ანუ ჩვენი რესპუბლიკა არის ქონების რესპუბლიკა. როგორც ტონი ნეგრი და მაიკლ ჰარპიანი. ჩვენი ბურჟუაზიული სახელმწიფო, რომელიც ჩამოყალიბების სტადიაშია, ჩვენ რაღაცა პირველყოფილი თემური წყობილების ნიშნებით გვაქვს, ფეოდალური საზოგადოების ნიშნებით გვაქვს თეორი, არა? ეს ყველაფერი გვაქვს. და ამასთან ერთად უფრო ყალიბდება მოდის ეს ახალი კლანი, ახალი ქართული ბურჟუაზია, ახალი ქართველები, ასე ვთქვათ, რომელიც არ მალავს სიხარბისადმი თაყვანისცემას. ანუ იმას რომ გამდიდრება კარგია, გამდიდრებით ქართველებმა, მდიდარი ქართველებია, იმას რომ იგივე ლევან გაჩეჩილაძის რომელი გამოხმაი იყო, გამდიდრეს ყველა ქართველი, არა? ეს ერთ-ერთი ესეთი ცნობილი ბურჟუა თეზა არის ქართულ პოლიტიკურ რეალობაში. იგივე სააკაშვილი ამ დიდრობის კულტს ასევე ხელს უწყობდა როგორც გაჩეჩილაძე და
დევანდელი ლიდერშიპიც ასე თქვა ქვეყნის არ წინდება ნეოლიბერალურ და ლიბერალურ პრინციპებს, რომ გამდიდრება კარია, უნდა გამდიდრებას. მაგრამ იგივე დევანდელი ლიდერი ფიგურებიდან იგივე ლევან ვასაძესთან ჰქონდა მეორე კამათი, სადაც ლევან ვასაძე ჩვენ ბავშვის მეგობარი პირდაპირ გეტყვით და ჩვენ ვთქვით ძალიან ცხარე კამათები ამ საკითხებზე. ამტკიცებს, რომ უკმარისობა არის ეკონომიკის საფუძველი. მაშინაც კი, როცა უკმარისობა არ არის. არა, როდესაც არსებობს საშუალება, რომ გამოკვირდო მთელი დედამიწა. დედამიწა აწარმოებს 10-ჯერ მეტს, ვიდრე ჭირდება მთელ დედამიწას. ამ დროს დღევანდელი დღის ბურჟუაზია, მემარჯვენე იქნება ლიბერალი თუ კონსერვატორი, ერთმანეთი ერთნი არიან, ამტკიცებენ, რომ უკმარისობა აუცილებელია, რა? იმიტომ რომ ადამიანის ბუნება არის მოროტი და წარმაცი და საშინელი და იმას თუ ექნება საყვარესად ნივთები, ყველაფერი და ძალაუფლება ის არ იმუშავებს, ამიტომ ის უნდა დააჩვენო, დაამოვნო, დავშილო და მე ამუშავებ ძალიან პატარა ფულად და სწორედ ამაში იქნება, რასაც მარქსი უწოდებდა ზედმეტ ღირებულებას, ზედმეტ ღირებულება უნდა მოიგოს ვიღაცა ტიპმა, რომელსაც ჰქვია კაპიტალისტი, ამ შემთხვევაში აი ეს ვაჟბატონები ძირითად კაცები არიან. რეალობაში ეს კაპიტალისტები და აქაც უკვე გენდერი შევიდეს აქტიურად დისკურსში, რატომ არიან CEO-ები და CFO-ები ძირითად მამაკაცები, არა, ქალები არ არიან. და თუ ხდება ქალის მიღება ამ სისტემაში, თქვა, ვისი ჰილარი კლინტონიზაცია, ან კიდე მარგარეტ ტეჩერიზაცია, მათ შარლებს აჩმევენ, აკაცებენ. იმის მაგივრად, რომ კაცები კაპები ჩაიცვან, რა, მაგრამ როგორც შეგამდელი გაკეთებდნენ და როგორც ქართველებს ჩვენი მამაკაცური ტრადიციები ჩვენ კაცებს უწევთ ხოლოს, რა, ჩოხანს. მოკავა. ანუ აქ იყო რაღაცა ისეთი ფემინური ელემენტი ჩოხაშიც, რომ ქალის მაგვარი დასაცმელი ეცვა კაცს. აკაც ზილიონი ის არის. განსხვავებით. ეხლა მე დავწერ ლაპარაკს სხვადასხვა ტიპის არატრადიციული ფემინისტური თეორიების შესახებ, რომლებიც ძალიან მეხმარება მე ჩემს პროფესიაში. პირველი არის ცნობილი ებრაელი, გერმანული წარმოშობის ებრაელი მეცნიერის, რიან აისლერის წიგნი „ასი და მახვილი“. სხვა შორის ქართლის დედაზე ეს ორივე გამოხატული და ძალიან ერთობა ქართლის დედის სიმბოლიკას რიან აისლერის სიმბოლიკა, რა. რიან აისლერი არის ის ავტორი, რომელიც იყო სხვა შორის ჰოლოკოსტის მსხვერპლი, ეხლა მოღვაწეა ამერიკაში, ერთ-ერთი წამყვანი ფემინისტი ავტორია და აკადემიის წარმომადგენელი. ის აკვირებს საკითხს ასე, რომ სხვადასხვა ძალადობის მასკულინური სისტემები არსებობდა, რომელიც იყო მონათმფლობელური, რომელიც იყო ფეოდალური და რომელიც არის კაპიტალისტური და რომელიც იყო საბჭოთა ნომენკლატურული სოციალიზმი, ბოლშევიზმი. ეს ყველაფერი იყო მასკულინური ძალადობრივი სისტემები და რეალისტები აფუძნებენ იმას. მისი არგუმენტი არის ის, რომ რატომ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ადამიანის ბუნება არის მაინც და მაინც ძალადობრივი, მაინც და მაინც მკვლელი და მაინც და მაინც ძალაუფლების, ასე ვთქვათ, სიხარბით დამხჭვა. ამ შემთხვევაში რიან აისლერი უპირისპირდება ეგრეთ წოდებული რეალ პოლიტიკის ავტორებს, მაკიაველის თამადობით, არა, რაინჰოლდნიბურის თეორიას, რომელიც ამბობს, რომ ადამიანი არის კაუმაძღარი საშინელი არსება, რომელსაც ჭირდება იარაღი, დარგობა, რომ მან დეტერენციის თეორია, არა, მისი თავდაცვის თეორია იმისგან, რომ იარაღი და დააკავა ადამიანი მისი პროტე ინსტინქტები ყოველთვის იმარჯვებს კეთილ ინსტინქტებს. რიან აისლერი ამას ძალიან ლეგიტიმურ კითხვას უსვამს და ამბობს, არა ბატონებო და ქალბატონებო, ეს არანაირი მეცნიერული კვლევით არ არის დამტკიცებული, რომ ადამიანში პროტე ინსტინქტი და სიხარბის ინსტინქტი სჭარბობს კეთილ ინსტინქტს. მაგალითად, ერთმანეთზე ზრუნვას, ერთმანეთისთვის გაყოფას და ერთმანეთთან კეთილ მეზობლობად თანამშრომლობას. და აისლერს ძალიან ბევრი მაგალითი მოყვა. აისლერი ამბობს მაგალითად, რომ ჩვენ გვახსენებენ რომების ისტორიას, რამდენი ომი მოხდა კაცობრიობაში, მაგრამ ამავე დროს არ გვახსენებენ მშვიდობის ისტორიას. მაშინ, როდესაც ეს ფემინოცენტრისტული ღირებულებები, ჰორიზონტალური ცხოვრების ღირებულები, სადაც ადამიანები ერთმანეთს უყოფენ და ერთად ჩამენ, ერთად სვამენ, ერთმანეთის მიმართ სიყვარულს გამოხატავენ, თანამშრომლობას გამოხატავენ, ეს ეპიზოდები აისლერის გამოთვლით ბევრად სჭარბობს, 1000-ჯერ უფრო მეტია, ვიდრე ომის და ძალადობის ეპიზოდები. აისლერი სასწორზე აყენებს სტატისტიკას და ამბობს, რამდენი არის ძალადობა და რამდენი არის სიყვარული და მშვიდობა. სიყვარული და მშვიდობა 1000-ჯერ მეტია. რატომ ვამბობ ჩვენ მაშასადამე, რომ ადამიანები ბოროტი არსება, ის არსება, რომელიც
წინასწარ განწყობილია ომისაკენ. მაშინ, როდესაც ემპირიული ფაქტები, ემპირიული დაკვირვება და რეალისტები, ემპირიოცენტრისტები, რეალისტები არა, მეტაფიზიკოსები, თუმცა ფემინისტები ბევრი არიან მეტაფიზიკოსები და ძალიან იყვარს ფემინისტურ მეტაფიზიკურ აზროვნებას. რეალისტები ამბობს, დააკვირდით ხალხო, ემპირიულად ომი ბევრად ნაკლებია ვიდრე მშვიდობა. სიძულვილი ბევრად ნაკლებია ვიდრე სიყვარული. მაშინ რატომ ადამიანი არის ბოროტი არსება და ადამიანს ესე იგი რაღაც პოლიტიკურ იდეოლოგიაში ჭირდება რომ ადამიანები ერთმანეთს წაეკიდონ და აქ მოდის უკვე ბურჟუა აზროვნების სტილი. ბურჟუა სისტემას ჭირდება ადამიანის ბოროტად გამოცხადება. რამე თუ ბოროტად თუ არ გამოცხადებს ადამიანს, ბატონო ჩემო, ის ძალიან რთული იქნება და აქ თვლის რომ ადამიანებმა ერთმანეთი ხოცო. და შვიდობიან პირობებში ერთმანეთს შეეჯიბრონ რესურსებისთვის. და როცა რესურსები არის ქმარისი, უკმარისად გამოაცხადონ. და უფრო მეტიც, ამაზე უფრო მეტი ბევრს ვუშავ ძალიან სუკო და დელიდა და სხვები, როცა ძალაუფლება არის ქმარისი ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. გამოაცხადონ ეს ძალაუფლება უკმარისად. როდესაც ძალაუფლებას აცხადებ უკმარისად, მაშინ დღის წესრიგში ავტომატურად დგება საკითხი, რომ ჩვენ უნდა ვიოქოთ ძალაუფლებისთვის, არა? უკმარისობა არ არსებობს. ის მოგონილი ვის ჭირდება და არ ჭირდება უკმარისობის მოგონილი. თანამედროვე ეკონომიკურ სისტემას ჭირდება უკმარისობის მოგონილი. შიკაგოს ეკონომიკურ ბირჟას, სასაკვირო ბირჟას ჭირდება უკმარისობა. უფრო მეცაც გეტყვი. აქამდე საკვები არ იყო საკვების ციფრში შეტანილი და ამიტომაც პირდაპირ მნიშვნელობით შიმშილით მაგალითად 1960-იან 80-ში ბევრი ხალხი არ იყოცებდა. დღევანდელ დღეს უკვე 10 წელია დაახლოებით რა ჩიკაგოს სასაკვირო ბირჟა საკვები შეიტანა უკმარისი რესურსების ციფრში, იმიტომ რომ ფასი არ დაეცეს. ამაზე ლაპარაკობს ფუკუ არა თავის ბიოპოლიტიკის ისტორიაში 1969 წელს ჯერ კიდევ. სასაკვირო ბირჟამ შეიყვანა სპეციალური საკვები უკმარისი რესურსების რიცხვი იმისათვის, რომ საკვების ფასი არ დაეცეს, ეს კაპიტალისტური პროცესი არ შესყიდნის და შეძენის არ გაჩერდეს და აქედან გამომდინარე არ იყოს შვიდი სიტუაცია. აქედან გამომდინარე 927 მილიონი ადამიანი დღეს შიმშილობს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. ანუ დედამიწის ერთი მეშვიდეები შიმშილობს დაახლოებით 1 მილიარდი ადამიანი სრული მნიშვნელობით მსოფლიო საკვების ორგანიზაციის ბოლო მონაცემებით შიმშილობს. რეალ აისტერი ამას ნიშნავს, რომ ეს არის სიცრუე ჰეტერონორმატიული მასკულინური ცივილიზაციის ერთ-ერთი ძალადობრივი სიცრუე, რომელსაც თავს ვახვევს ბურჟუა ცხოვრების წესი. ბურჟუა ცხოვრების წესი დგას ხალხ პრინციპზე. მთავარი სიყალბე ამ პრინციპში არის უკმარისობა, უკმარისობის თეორია. ამაზე მანამდე ლაპარაკობდა მარქსის ინგლისის პრუდონებს, ბაკუნინის და ასე შემდეგ. ეს ხალხი 19 საუკუნეში ამაზე უკვე ლაპარაკობდა, მაგრამ 20 საუკუნეში ემპირიულად გამოიკვეთა ძალიან კარგად, ეხლა რომ შეხედე პარალელს. გამოიკვეთა ძალიან კარგად, რომ ხდება ფერმერების დაფინანსება რაში, რომ მათ არაწარმოებს საკვები, არა მთელ განვითარებულ სამყაროში, ეგრეთ წოდებულ განვითარებულ სამყაროში, არა იმპერიალისტურ ევროპაში და ამერიკაში. რეალურ ხალხს მოსაზრებელი, იმიტომ რომ საკვები არაწარმოებს, იმიტომ რომ ინდოეთში საწყალი როგორც ხდება შიმშილი, ან საქართველოში კიდე ორი ბოშური ხდება დღეში საშუალოდ, არა შიმშილი. ის არ გამოიყურებს. რატომ? იმიტომ რომ ინდოელი და ქართველი და ქართველი ნაკლებად შეიძლება და ჩინელი და ასე შემდეგ იაფი მუშახელია თქვა ნაიტისთვის, ან კიდე მაიკროსოფტისთვის, ან კიდე ნებისმიერი დასავლური კორპორაციისთვის, რომელიც იქ ჩადის, მერე იყოს მუშას დაახლოებით 20 დოლარსაც ნოს თვეში, კარგად ექსპლუატაციას უკეთებს, მოიხმარს როგორც გუფთას და მერე მკვდარს აგდებს დაახლოებით 30-40 სასახში ხდებიან ეს ადამიანები და მათი სიცოცხლე არავის არ აინტერესებს. როგორც ჯორჯ ვაგამბენი ამბობს, ესენი არიან ჰომო საპიენსები, ანუ ჩვენ ვართ ცოცხალი არსებები, ჩვენ არ ვართ ადამიანები. სოფლიოს მოქალაქეების უფლებები არ არის დაცული,
დაცულია მხოლოდ ბურჟუაზიის უფლებები. ბურჟუაზია სოფლიო მოსახლეობის 1%-ზე მეტიც არ აქვს. ერთი არის რა. ესე არა. ორი არის. ნუ ნახევარი. მოტაკულია. კორპორაციები რეალურად მართავენ სოფლებს. მთავრობები მათი მსახურები არის. არა მარტო ჩვენი მთავრობა, რა თქმა უნდა, ამერიკის მთავრობა არის ვასალი დიდი კორპორაციების. მთელი პროპაგანდა, რომელსაც ამერიკის მთავრობა ეწევა, არის ის პროპაგანდა, რომელიც ბოინგს ჭირდება. კიდევ ჭირდება. ნორთროპ გრუმანს ჭირდება, არა? სიტი გრუპს ჭირდება. დიახ ბატონო, მორგან სტენლის ჭირდება და ასე შემდეგ. ეს არის დიდი კორპორატიული მონსტრები. რომელიც უშვებენ იმენას, რომელზეც შეიძლება იმაპარაკო და გეტყვიან იმას, როგორ იმეთქვალო, დასწავლიან ყველაფერს, როგორ იცხო, როგორ დაიღუპა, როგორ ქონდეს სექსი, როგორ აგერ, როგორ დაწერა, როგორ აგებიეს და როგორ ჩაგიგდეს. ყველაფერს გასწავლის კორპორატორული სამყარო დღეს. ერევა შემოდის შენ საწოლ ოთახში, იმიტომ რომ შენ მას უნდა ემსახურო, შენ ხარ კორპორატორული სამყაროს მონა. გამეც. ეხლა რაში ასახა? მეორე თეორია, რომელიც ძალიან საინტერესო არის აფროამერიკელი ფემინისტი თავის ალის ვოკერის მიდო და ჩვენება ის მარ ჩვენს მიაგნებ და გეცოდინება ახლა ძიმინებზე გაკარგათ მისი ვინაობა ჰოვარდ ბილის ტუხა იმასთან შედარებით ჰოვარდ ჩემახსენეთ ანარქისტი ჰოვარდი ჩომსკის მეგობარი ზინი, ჰოვარდ ზინი. გინი და ზინი, სუმეში, პრეჩის ზედა დიო. ჰოვარდ ზინი დემოკრატი ლიბერალია, ხოცი იმას არაფერი საერთო არა. ჰოვარდ ზინის მოწაფე არის ალის ვოკერია, რა. ხა ჰოვარდ ზინის თეორიებში კარგად არის ეს ასახული. ალის ვოკერი მეინსტრიმ ფემინისტური უპირისპირდება, არა? ამას მეინსტრიმ ფემინიზმი არის ბურჟუა თითკამიანი ფემინისტების ეს რეალურად არ განსხვავდება მასკულინური იმპერიალიზმისგან, მაგალითად ჰილარი კლინტონი არანაირად არ განსხვავდება მასკულინური ტიპებისგან, უბრალოდ ის არის რაღაცა. მას აქვს ვაგინა პენისის მაგივრად, ერთადერთი განსხვავება ეს არის, ის მთლიანად ატარებს მასკულინურ იმპერიალიზმს და ის მთლიანად ისევე იმორჩილებს და იმყოფს თქვა ინდოეთის, ჩინეთის და ასე შემდეგ გუშებს, როგორც ამას აკეთებს ჯორჯ ბუში. ატარა სხვაობაა ლიბერალიზმ და კონსერვატორებს შორის. ეს შემოიფარგლა მხოლოდ სამზარეულოს დონით. ალის ვოკერი ამიტომაც უარს საფუძვს იყოს და ფემინისტიკა აღარ ხდება რომანისტი. თალისია რა. და ის ეწინააღმდეგება ფემინიზმის ჰილარი კლინტონიზაციას. ჰილარი კლინტონი ისეთივე იმპერიალისტია როგორც ჯორჯ ბუში დაახლოებით. პატარა პოსტერიკული სხვაობები არსებობს. ლიბერალებსა და კონსერვატორებს ეს თამაში ახლა გაგოლებენ. ფილოსოფია, არქეოლოგია. ორივე რეალურად ერთი და იგივე იმპერიალისტურ ასს გამოხატავს, არა? ალის ვოკერს ძალიან საინტერესო თეორია აქვს, აფროამერიკელების დამორჩილების ან აფრიკის კონტინენტს რას უშვება. ევროპა დღეს არის სრული მუტილაცია. კონტინენტებს მთლიანად და განსაკუთრებით ქალებს ასუშენ, რომლებიც შიცისგან იღუპებიან 20 წლის ასაკში. მართალია ბილ გეიტსმა რაღაცა პროგრამები გამოაცხადა და ჩადო თითქოს ფული, რომ აფრიკელი ქალები ვიხსნათ შიცის და პირველ რიგში ქალები ზარანდებიან ამ შემთხვევაში და დავშვები რა თქმა უნდა შიცის ეპიდემიისგან, იმიტომ რომ ეს საშინელი ამოკითხაობაა. ამას ევროპა ხელს უწყობს გარეული კაპიტალიზმი, რა თქმა უნდა. გარეო კაპიტალის აწყობს მუშას რომ გადაუხადოს $2 თვეში, ამისთვის შეიძლება სული ქაოსი იყოს. ამიტომაც გლობალურ კაპიტალის არასდროს არ აძლევს ხელს აფრიკის განვითარებას. მე ამრავლებენ ვითომ კორუმპირებულ მთავრობებს ამ აფრიკულ ქვეყნებში და თქვენ ნანახი გეკეთება ფილმი, ძალიან მაგარი ფილმია, YouTube-ზე შეგიძლიათ ნახოთ დარვინის ნაკრები, დარვინის კოშმარი, რომელიც ტანზანიაზეა გადაღებული და ტანზანიის ტბაზე რა ხდება, რა ხდება დაავადებას ადგილს. პირველ რიგში ქალებს შორს და მარგინალური ჯგუფების წარმომადგენლებს, თუმცა მთლიანად ხა რასა, შავი რასა დღეს მარგინალური ჯგუფია, ისე შეგვიძლია ჩათვალოთ,
Rachteba, the European corporation, Rogorig, Tels, Idis, Tanganya Pat, Missa Pasula, Chad, Varapulia, and Tanga, the African element, Idu, and the Dajun, the toilet, the Mary Europa Shimiak is Tels, and this Tanyan Zwit, Tanyan Arikas Kistels. That's what you dance, and there's like Ukraine, Prino, the Rasashina, the Pobian, German Polish discrimination, the bank, Talibis, or the prostitute about Mushaw. Ertet Magnus, Ertet TS. Logicky Moglaus. Da, I don't know what I'm saying. I'm saying that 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 I'm saying Alice Walker said, I'm sick of second. So, yeah, imperialism with towns in the IM system as Hills to open Margaret Thatcher and Vida, Hillary Clinton, Masari, or Mamazet Gas, but it will be. It's trying to have a liberal prime minister before Ursula Barrow. We've seen it. Towns privileges, Amazia Putin. Radicalism, liberal. Means capitalism system as Arachnitikers. Is it? Aim Sahur and aim system as Romans and Kasklaus. Over 10. Alice Walker is the bomb system as done. Ambopso, Unga meets a sexual labor, Afro American ellipse, Africa ellipse, Aziz ellipse, online channel, X milliards, Missichma Kondis. I am a Gayatri Spivaki. I was a little bit of a problem. Gahlok, Wall Street, originally Bully, London is as a colo bijaze, the Muhem is as a colo bijaze, imperialism. Economic imperial, liberal imperial, we give it, I'm suffering to them. And House of Alpine system. As an Isidore of Debian, but it's a lot of our revenue available to put into the Chicago technology, as it's capitalist plan. Guide is I was able to get a lot of people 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 to get a lot of Feminist in Zerali, post-Soviet feminist in Zerali, Stavros, or in Kalim Zerali. This is something I see there. I had to do this, but I'm going to put it on the floor. Diane Wahoo. This is something that we're here. I'm going to agree with the theory. This is a book, Marisova. Aris realno წარმოგენილი სიცოცხლე. Ანუ წარმოგენილი ძალიან პერსპექტიული კატეგორია, რომელსაც ეს რაღაც მამაკაცური დაავადებული ცივილიზაცია აკვირდებს ადამიანის გონებაში ეუნება ბავშვები, რომ უპარისობა, შენ დაჩაგრავე, შენ დაჩაგრავე, შენ სულ დაიომო და ასე შემდეგ. ამას გიდებენ თავში, არა გიდებენ ყველას. Მერე უკვე ამ ინდოქტრინაციის შედეგად 22 წელი რომ გაივლის ადამიანი თვითონ უკვე მეომარი. It's for the Palestinians. The only one who is
ალიპომიური კომუნაში, სადაც ლაპარაკობს ამის მარისა სიუფის არა აბანდას სიუფი არა კაპიტალს სიუფის ვიზუალიზაციაზე რა ვიზუალიზაცია ვიზუალიზაციის წარმოშობა წარმოვიდგინეთ სიუფე ასეთს მითხოვეთ ეს რეალობა სიუფე ეს რეალობა ჩემ ტელეფონში სიუხვეს რეალობა. ამიტომ რეალობის წარმოქმნა არ მოიხსნა. სიუხვე არის რეალობა, იმიტომ რომ რეალობა ეს კაცობრიობა აწარმოებს 10ჯერ მეტ საკუთს, ვიდრე ეს კაცობრიობა რეალო ჭირდება. სიუხვე არის რეალობა. წარმოვიდგინოთ, რომ სიუხვე არის რეალობა, მithumet es es რეალობა. არა, ამაში დიამიღაფო არაფერად არ ხდება. ის ეფქნობა ემპირიულ სინამდვილეს 21 საუკუნის დასაწყისში. უფრო მეტიც 1950-იანი წლებიდან კაცობრიობა რესურსების კვლევითი რესურსების პირობებში ნაკლებობა უყარეს არ ქონია არასდროს. და ამას პირდაპირ ამბობს დიალოგი. ეს არის ტყუილი და მართლა არის ტყუილი. ამას ვერ ავიღებ ერთ-ერთი თავისუფალი გაზის ორთოდოქსიც კი ვერ უარყოფს. მეორე არის აფირმაცია. ანუ ამისი მიღება. წარმოდგენის მერე ხდება მიღება პრინციპის თმარისობის პრინციპს. ატომ მომეწონა მე თქვა პირველი მაისის აქცია, როცა თქვენ მოჭაპლეთ ბანკებს. აჰა. და რატო გაუბრალდი მარგველას, როცა თქო რა ზოგი ამბობს. ხალხოს მე მარგველას თქვა, რომ მოდი შევეხოთ, თქვა რომ არა, როზა кайკალი იყო, უბრალოდ მე ის თქვი, რომ ეს შრომის კოდექსიო პოზიტიურად კარგია, იმიტომ რომ რეზოლუციების სიმას მეკავალა და მეოთხარი შენ თუ წაყვები რეზოლუციების იდეოლოგიას ფაქტი და მეცდები რომ ეს ხომ ნახოთ ხა როგორ ეს და დავადგეთ პირზე. არა, მაგას თავი დავალებით ხა. რეზოლუციები მაინც სხვა დროში, მაგდროს შეიძლება იყო რაღაც პატარა უკმარისობები. თუმცა თუნი რომ რეზოლუციების გინება არასწორია, არც ერთ ვარიანტში. აფირმაცია არის რეალურად ჩვენ ცხოვრებაში ცხოვრებისეულ პრინციპად მივიღოთ, არა უკმარისობა არ არსებობს, მას სადამე არსებობს სიუხვე. სიუხვე არსებობს მას სადამე ის ცხოვრების მოგახვევს თავს უკმარისობის წესი. იტყვება არ მოძალოდ. რეალური ტიპი გეუბნება, რომ არა, საკმარის გიმალავს ესე იგი. შენ კულტურული ძალაუფლებაც და რესურსებიც არსებობს შენთვის, ტიპი მოძიდა გეუბნება, რომ არ არსებობს. ძალადობა რაც პირდაპირ ძალობში მარებს, მაგრამ ეს არის სტრუქტურული ძალადობა. კალკულის ტერმინი ხო? ტიპი გიბავს. არა, გეუბნება, რომ არა, მაგრამ არ არის ამდენი ვაშლი. ამ დროს არის ბევრად მეტი ვაშლია, ვიდრე ის გეუბნება. მთელი კაპიტალიზმის პრინციპი სწორედ ამ დამავაზებას, რომ ტიპი ისაკუთრებს რაღაცას და ვაიმე, არ არის ძმებო, არა, მე რომ იდეა ვარ კი მუშავე ბორდოლარად ფეში, ან კიდე წელიწადში აი, ხავი მონა და მაშინ შეიძლება რაღაც ცოტა მოიპოვო და ასე შემდეგ. ერთთან უფრო მეტად ვცადდება ქალაქზე. ქალაქის ექსპლუატაციის შემთხვევაში ხდება პირდაპირ მათი დაყოფნა სექსუალურ მონობაში. და ამ ქალაქის ფიქსება რომ სამუშაო ადგილები არ აქვს. და ხდება პირდაპირ ტრაფიკინგის პირდაპირი იდეოლოგიური მამა. არის ჰობსი და ის მეპირეები, არა მეტო და ასე შემდეგ. ისინი არა ტრაფიკინგის იდეოლოგიური დაფინანსებული. რამეთუ უკმარისობის თეორია ხალხს ეუბნება, რომ შეიძლება წაყვდე გაყიდო შენი სხეული, იმიტომ რომ სხვა სამუშაო არ არსებობს და რესურსი არ არსებობს. და ამას უპირისპირდება, რა თქმა უნდა, ძალიან ეფექტურად დიანი ვახო თავისი აფირმაციის პრინციპი. ანუ აფირმაცია ნიშნავს იმას, რომ ჯერ წარმოვიდგინოთ და მერე უკვე შეგწერთ სიუ. სიუ საქართველოში. პრინციპი აბრალი შესაძლებელი. ამიტომაც არის რომ აი თქვა გურიაში იყო ფედერაციის რესპუბლიკა რა გურიაში იყო ერთ-ერთი პირველი ანარქისტული რესპუბლიკა მსოფლიოში გურიაში ძალიან აღიმერილი იყო მაგრამ მაინც ქართულებს შეუძლიათ წარმოედგინონ და სიუხვე შეიძლება არსებობს იმიტომ რომ მაინც მიწა ისეთი რომ მოდის საჭირო მეურად იყოს არა და არ არის ბერწილი ეს 1900 წელში იყო დღეს მithumetes ამ ტექნოლოგიებით გენ მოდიფიცირებული რაღაცები აუცილებლად მოშავს ხო? აფირმაციის მერე უკვე მანიფესტაციის დრო მოდის.
ეს მესამე პუნქტია რა ვაჰუს ფილოსოფიაში უკვე აქ ვაღვამობთ რომ შემდგომ უკვე გადავდივართ შეტევაზე და ვაღვამობთ რომ მანიფესტირებას ვახდეთ ხალხო ეს ტყუილია აგერ გვაქვს საკმარისი და მაშასადამე ეს რასაც ხიცეთ რასაც თემი თაობების ხელოვანები და ფილოსოფოსები ამაოც როდორ დაემტკიცებინათ რომ სიყვარული შეიძლება ყველასთვის იყოს ტყუილია ეს ფაქტი რომ რაღაცა ეს უკმარისი რესურსი არა ამბობს რომ ეს არის სიცრუე ჩემი აზრით ეს თავისთავად ძალადობის ფაქტს ძალადობის ერთ-ერთი საუკეთესო პრევენციის მეთოდი თუმცა ახლა მე კრიტიკის გარეშე არ მივიღებ ყველანაირი საქმეობა და თქვენ მართებული იქნებით თუ თქვა გააკრიტიკებთ ნებისმიერ ამ თეორიას სხვადასხვა კუთხე ეგრე არ არის რომ რაღაცა იდეური სამყარო არსებობს თუმცა ნეიტივ ამერიკან ჩეროკის ტონში ან სხვაგან ეს პედალისტთან საიტერ სოგორეთთან ამასთან დაკავშირებით და აბსოლუტურად ეთანხმები რომ კრიტიკა შეიძლება ნებისმიერი ესეთი სისტემის მატრიარქალური პატრიარქალური ეგალიტარიანობის და ასე შემდეგ არსებობს იდეალური სისტემა ყოჩები რადგან იჩენენ თავს რაღაცა მოკლედ ის ფუნქციონალური მონოპოლიები ყველგან არის და ასე შემდეგ ანუ ეს ყველაფერი ხდება უბრალოდ რაზეა ლაპარაკი ის სიცრუე რაც ჩვენ მოგვეწოდეთ უპარესობის სახე წარმოჩინდება აი ამ ფემინისტური სწავლებების საფუძველი ამის გარდა ორი ავტორის მოყვანა მინდა ამაზე მოკლედ ვისაუბრებ უკვე და მე როგორ შეგვიძლია გადავიდეთ შეკითხებზე და პასუხებზე ჩემი მეგობარი ჯონი დინი რომელიც ერთად ვასწავლიდი ჩვენ ჰოვარდის უნივერსიტეტის კოლეჯში არის სლავო ჟიჟეკის დიდი მოყვარული და მეგობარი თავისთავად ძვის ფემინისტ კომუნისტი ჯონი დინი ჯონის მე დააპატიცემ თუმცა კამათები მქონდა ბელჯიეთ განდისთან დაკავშირებით განდა ჟიჟეკის უთიერთობებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ მაგარი ჟიჟეკისტია ძალიან და მეფიჭობ ზედმეტი ჟიჟეკისტია ვიდრე უნდა იყოს მე მაინც სლაც ჟიჟეკისტი არ გქონდა და აქედან გამომდინარე გვაქვს რაღაცა ცნობები მაგრამ ჯოდი ამბობს რომ ფემინიზმი თავისი არსით კომუნისტურია ანუ ესეც კმარიანობის თეორიაზე დგას და რეალა ის ეს აქ ესეთი ტერმინი ზრუნველი ეკონომიკა ანუ ზრუნველი ეკონომიკა ნიშნავს რომ რეალურად რესურსები გამოიყოფა ყველასთვის, არა მხოლოდ მასალიანო, არამედ პოლიტიკური რესურსები, ხმის უფლება და ასე შემდეგ, ყველასთვის არსებობს თანასწორად ეს რესურსები და ზრუნველი ეკონომიკა, სწორედ ეს ფემინისტური ტერმინი, რომელიც რეალისტურად დააკვირა, არა? ჯოდი დინი ამას იყენებს, მე უკვე ჟიჟეკის კონტექსტში და ამბობს, რომ აი ჟიჟეკის პოლიტიკის ფემინური გაგრძელება არის ის, რომ ფემინიზმს მიყავს თავისთავად კომუნიზმისაკენ. როდესაც ადამიანებს თანასწორად მიეწოდებათ რესურსები, მე უკვე რა თქმა უნდა იქნება განსხვავებები, ადამიანები განსხვავებულები არიან, ადამიანებს შორის განსხვავება არის აუცილებლად, ეს ამბობს დაიკარგოს ფეხბურთის მოედანზე შეჯიბრი ყოველთვის იქნება და ერთი გუნდი მოიგებს მეორეს და შედარებით. ეს ამას არ ნიშნავს, რომ ფეხბურთის მოედანზე შეჯიბრი არ იყოს. ეს არ ნიშნავს კონკურენციის სრულიად უარყოფას და მიმერიებას. კონკურენცია სადღაც უნდა იყოს. აქ ლაპარაკი იმაზე რომ არ უნდა დახოცოთ შიმშილი ხალხი მხოლოდ იმიტომ რომ კონკურენტულმა ეკონომიკურმა სისტემამ მიუშვით ისე როგორც ეს მეგობრებო თქვა ბენდუფიზეს იგივე ჩენებობარ დევან ვასაძეს იგივე ჩენებობარ ნიკა გვარამიას და ასე შემდეგ ეს სხვადასხვა პოლიტიკური ეკონომიკური ფიგურას საოცარ მეგობრებს აქ ნახეთ დროს გამისახეთ მეგობარი ბავშვებიდან რომელიც დღეს ნახევრად ოლიგარქები ან ოლიგარქები არიან. არა, მაგრამ ყველას მიიჩნევა, რომ პარისობა არის მთავარი ესე იგი ნაწილი სისტემის. იგივე საკითხი გადაგვიდა ერთი პერიოდი და ისიც იგივე სტრუქტურას, არა? მთელი ჩვენი ელიტა, დღევანდელი ქართული ელიტა ფიქრობს, რომ უკმარისობას არ აქვს ალტერნატივა. და ხელოვნურ უკმარისობას არ აქვს ალტერნატივა. ეს არის ჩვენი საზოგადოების მთავარი პრობლემა. აქედან გამომდინარე, ეს შობს კონფლიქტს. გენდერული მიდგომა შეიძლება იყოს ამის ერთ-ერთი ყველაზე კაი წამა ჩემი აზრით. არა მეინსტრიმული ბურჟუა ფემინისტური მიდგომა, რომელსაც მე ისევე არ მეთანხმები როგორც მასკულინურ კულტურას. არამედ აი ის ავტორები რომელსაც ახლა მე ვიმეპარაკე და აგრეთვე ვსკვერდი. მე სულიად არ ვარ პერსპექტივაში მისი პრეტენზია რომ აქ ამოვწურა აი კიდე რაღაც პროცენტს ვასახელებ ამ ავტორებს, არა? ჯოდი დინი ერთ-ერთი მაგამია და შემდგომში თქვენს კარგად ცნობილი ნეომი კლაინი. ანდრეი ლაკორი, რომელიც დღეს ერთ-ერთი ლიდერია
ოკუპაის მოძრაობის და მისიასთან შობა. ჯობი ვინის? კომუნისტური ფემინიზმი და ნაომი კლაინი უკვე სოციალისტია. ნაომი არის კანადელი, ჯობი ვინი არის ამერიკელი. მოკლედ ეს ავტორები თეთრკანიანები არიან, მაგრამ ისინი არ იზიარებენ მეინსტრიმ თეთრკანიანურ ბურჟუა ფემინიზმის ამბებს. მათი აზრით ბურჟუა ფემინიზმი ტოვებს ძალაში უკმარისობის პრინციპს. და აქედან გამომდინარე კონკურენციაზე დაყრდნობით შემოაკეს ყალბი შეჯიბრებითობის პრინციპი, რომლითაც იწვევს უაზრო კონფლიქტს და ამის შედეგად უკვე ძალადობას. ძალადობის თავარი მიზეზი არის უკმარისი რესურსების საფუძველზე წარმოშობილი შეუთავსებელი მიზნი. და ჩვენ კარგად უნდა გავაანალიზოთ, რომ ლიბერალური ცივილიზაცია, რომელშიც ჩვენ დღეს ცხოვრობთ, არის ძალადობის მშობელი ცივილიზაცია, რომელიც ხელოვნური უკმარისობის გამოწვევით შობს ყალბ კონკურენციას და ამ ყალბ კონკურენციის საფუძველზე შობს არაჩვეულებრივ ძალადობას. და დავამთავრე ეს პირველი ნაწილი და შეგვიძლია რამდენიმე ცნობა შეგვიძლია დავდგები ეს ლექციებს მოსმენ სამხედრო ჭირთა პრობლემა რასაც მე ხედავ ზოგადად ჩვენთან ამ საზოგადოებრივი დასაცემის არის ეგრეთ წოდებული ხელოვნურ შეფრთხილებას რასაც მე რესურსებს ნაკლებ რაც თავისთავად აისახება ხელოვნური ინფორმაციის მიწოდების და ინტელექტუალური კაპიტალის შესაძლებლობის შესაძლებლობას რაც გულის მოყავს ჩვენთან საერთოდ არის ეს კრავა ესეთ კრავას წარმოვიდგენია როდესაც საუბრობთ ახლა ჩვენ სხვა გენდერზე სიტყვაზე ხო და ასე შემდეგ ასე შემდეგ ძირითადად ჩვენ პრობლემა ის არის ჩვენთან მეინსტრიმ ის სოციალური ასე ვთქვათ ორგანიზაცია და ორგანიზმები რომლებიც ამაზე მუშაობენ არიან რა სწორედაც რომ ლიბერალური მეინსტრიმის მიმდევრები და აქედან გამომდინარე თავისთავად ქმნიან კონსერვატულ ლიბერალურ დიქოტომიას სახელმწიფოში აი თქვაც იგივე გვაუბრებს ხო სხვა ამერიკა და განსხვავება რესპუბლიკებსა და დემოკრატებს შორის არის ხელოვნურად შექმნილი ლიბერალური დიქოტომია რომელსაც ლიბერალები ნამოსახლარ გეიმერი ჩამოთ ზედამტვირთზე და რესპუბლიკელები თქვათ ინგლისური სემბეში რასაც ჩვენ ხედავთ არის ის რომ როდესაც დემოკრატები თავისთავად იძახენ რომ ჩვენ მათ თქვათ ხარიბების და საშუალო კლასის 2009-2008 დემოკრატები როდესაც არის პრობლემაში უმრავლესობა შეკეთებენ მოს კოლონიზაციას ბეილოს და შემდეგ ხდება სწორედ ამასთან ასე ვთქვათ ამ მეინსტრიმის გაძღობა იგივე არის პრობლემა ჩემს გამოსავალზე სწორედ განათლების სისტემაში არის აკადემიური შეზღუდვა აი რა სულ მილია ჯავჯავაძის უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი სოფლიში როგორც სამთის თავდაპირველი მარცხენა სუპერ ჩემ გამოსახე დაარაა ის ლიბერალი მაგრამ ჩემ ეს უფრო მაინც მიმარჯვენე გამომდინარე იქიდან რომ ანუ როგორ ჩამოყალიბდა მაგრამ ისინი არც ცდილობენ რა გააკეთონ გახსნან ჰორიზონტი და შემოუშვან თქვათ მიმარცხენე იდეოლოგიებს მე საერთოდ წავიდი სექტორში უნივერსიტეტში სადაც ჰოლშტაინი ეგ ელემენტარულ ფილოსოფიას მიმართება. და ეს არის ჩემს ასეთ პრობლემა. ინტელექტუალის და ინფორმაციის მიწოდების პრობლემა არის საზოგადოებაში. ასე მოძრაობა ეს ამაკი ის წავლება ეს მართლა დიდი შეკითხვაა, მაგრამ მე ვიცი რომ ბევრგან მომისმენია ამაზე ჩივილი რომ საქართველოს დღეს ყველა უნივერსიტეტი არის ულტრამემარჯვენე ან ზომიერად მემარჯვენე რა. უკეთ ეს შემოჩემ ჩვენთან რეალურად ეს დიქოტომია ლიბერალი კონსერვატორი რომელიც ზორიო მემარჯვენეა რეალურად როგორც 11-13 მეტნაკლებად განშილა საკითხი ეს მნიშვნელოვანია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია მე ვფიქრობ სტუდენტებმა თუ არ მოითხოვეს მემარცხენე საგნების შემოტანა ასე და იგივე ჩომსკი თუ არის თარგმელი ქართულად იგივე ემა გოდმანი თუ არის ემა გოდმანი ჩვენ თარგმნის მე ჩვენს ბოლშევიკობისაში кайხებს ხომ მეგონია ანარქისტული მიგვითა არის და აი საკითხებს იგივე რაღაცა კომუნისტური ნაწერები თუ არის თარგმნილი ალან ბადიოს თუ არის თარგმნილი არა თუ არის თარგმნილი იგივე ჟან კანსიერი და თანამედროვე ფემინისტები არა ჯულია ქრისტევა და ასე შემდეგ არიან თუ არა ესენი ქართულად თარგმნილი ჩვენ დავწყვეტ კამპანიას ხო შეიძლება იგივე ჩვენ კოლეგებთან ერთად დაანასტონ ერთად სხვათან ერთად რომ ეს ნაწარმოებები ითარგმნოს მოვიპოვოთ დაფინანსება განათლების სამინისტროსგან
პირველ რიგში უნდა შემოვიდეს მათი თარგმანის სახსრები, ითარგმნოს და მე უკვე ისწავლებოდეს, უკვე კურიკულუმში უნდა შევიდეს, იმიტომ რომ ჩვენი ახალგაზრდობა რეალურად მოკლებულია განათლების ძალიან დიდ რესურსს. Да, а потом царил, что либерализм ითვლება, რომ რაღაცა პროგრესული ფილოსოფიაა ეს ძალაუფლების არათანასწორად განაწილებას ის მხოლოდ სტატისტიკაზე დაყრდნობა Wall Street-ი მაგის გამო მაგრად გააკრიტიკეს რა ზუსტად იმ ფემინისტებმა რომელთაც მე შელაპარაკობდი იმიტომ რომ სინამდვილეში როცა ვლაპარაკობთ არათანასწორ განაწილებაზე ეგ რიცხვები ძალიან მნიშვნელოვანი არ არის რა არ არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ 80 ბევრი ადამიანი არის თუდად მნიშვნელოვანი ისაა რომ ვიღაცებს აქვს ძალაუფლება და სხვებს თუდად ხდიან რა იმიტომ რომ ძალიან ხშირად ძალიან ბევრი სხვა ჯიშის ესა რა ქვია ძალაუფლება შეიძლება იყოს უმრავლესობის ხელში და ეგ იმას არნიშნავს რომ დანარჩენი 1% ფეხზე კიდია რა პრობლემა ზუსტად ისაა რომ ძალაუფლება აქვს ვიღაცა ტიპს და სხვებს თუად ექცევა კიდე არსობრივი სხვა აღა არ არის რამდენ ადამიანზე ელაპარაკი მიუხედავად იმისა რომ ბევრი ადამიანები შუშული ხდება ცუდია რა მაგრამ თვითონ ეს Wall Street-ის მთავარი კრიტიკა ფემინისტები ზუსტად იმიტომ გაუდგნენ განუდგნენ Wall Street-ს რომ ეგ იყო მთავარი სლოგანი რა Occupy Wall Street. მოძრაობას რა მაგრად გააკრიტიკეს, იმიტომ რომ არაფერს არ ამბობს ის, რომ 99% versus 1% ძალიან პრობლემური განაცხადია და ესე რა ქვია, ეგ კრიტიკა არ ვიცი რამდენად მოგისმენია და მინდოდა რომ მოგესმენა. ხო და რაღაც რო არ ახსენე ესე რა ქვია, მეწყინა და გარდა მაგისა, ჩემთვის მე ძალიან მნიშვნელოვანი რომ როცა ფემინიზმს ელაპარაკობ, აი მაგალითად, ეხლა ჩემთვის გაუგებარი იყო ზუსტად რას აკრიტიკებდნენ ფემინისტურად ზუსტად რას აკრიტიკებდნენ ის ფემინისტები რომლებიც აკრიტიკებენ მაგალითად იმას რა ქვია კაპიტალიზმს ხო რა გენდერული ასპექტი იყო ამაში რა იმიტომ რომ გენდე რატომღაც მოაკელი რაოდე დახვედი რაოდენობრივზე რა რატომღაც მოაკელი ანალიზ დისკურსული იდეოლოგიური და ძალაუფლებრივი ანალიზი რაც აღარ არის მატერიალური რა ხელშესახები არ არის მაგრამ ერთმანეთთან ხდება და როცა ვლაპარაკობ არამატერიალურ იმპერიალიზმზე და როცა ვლაპარაკობ ცოდნის მონოპოლიაზე იდეოლოგიის მონოპოლიაზე ვინ რას ნიშნავს იმის მონოპოლიაზე ვინ არის კარგი ქალი და ვინ არის ბანძი ქალი და ვინ არის ლიბერეიტედ წარმატებული საქსესფულ დასავლელი ქალი და ვინ არის საწყალი ჩაკეტილი და დაჩაგრული და თავზე შემოხვეული ესა რა ქვია მესამე მსოფლიოს ქალი ზუსტად აქედან მოდის კრიტიკა რა თქვა და ეს პივაკის მთავარი კრიტიკა იდეოლოგიების ცოდნის ძირითადი დისკურსების მონოპოლიის კრიტიკა არის ფულთან ერთად ფული რომელიც მე ამ ყველაფერს ინარჩუნებს და მე მგონია რომ თუ ამებს არ ახსენებ რა ვიცი ჩემთვის ძალიან ნათელი არისო რა იყო ფემინისტური კაპიტალიზმის იმ კრიტიკაში რაც შენ ამ ფემინისტების კრიტიკიდან ამოვიდა იმიტომ რომ ეს ნაწილები გამოგარჩა რო ქალები ლაპარაკობენ იმაზე რომ არ ყოველდღეს თეთრკანიანი წარმატებული ქალი რომელიც სინამდვილეში თავის ოჯახში დაჩაგრულია არ არის ყველაზე კაი ტიპი და სხვა ფორმებით შეიძლება არსებობდეს რა რითაც ქალები რეზისტენტობას უწევენ იმ ჩაგვრის კონკრეტულ ფორმებს რომლებიც მათ კონკრეტულ კულტურაშია და ესა რა ქვია მხოლოდ დასავლური მოდელი ჩაგვრის ან პატრიარქატის აღქმის ან ოჯახის აღქმის და ოჯახში შრომის განაწილება არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ხო აი ხო ჩავი ქალები აკრიტიკებდნენ თეთრკალებს რომ რა დროს შენი ჭურჭელი გარაცხოს ის არის მე ბავშვი ყავს ისე გასაცადელი რომ თავი არ მოიკლოს 15 წლის ამ რასისტულ გარემოშია ხო სხვა პრობლემები ქონდა და ეგეთი რაღაცები თუ არ თანხდება ანალიზს რა ვიცი ჩემთვის არ იყო ეს რა ქვია ძალიან კაფეო რა აი ფემინისტური ასპექტი ძალიან კაფეო არ იყო ძალიან ეს მართლა ძალიან ძველი ერთ ლექციაში ამოწურო მით უმეტეს
სადიალოგში ჩემი ყველა ჩვენი ვისაკუთრებთ ვიკენდურები და ბაიასი აქედან გამომდინარე მე მეთახმე ხოჯოს არის ძალიან საიდეს კრიტიკა იგივე ჰილარი კლინტონზე არის ლაპარაკი არა ილარი კლინტონი როგორც იმპერიალისტი ქალია მაგრამ ამავე დროს დაჩაგრული თავისი ქმრის მიერ არა რომელიც მას ღალატობდა არა ესე იგი ბილ კლინტონი უარესია კიდე ვიდრე ჰილარი კლინტონი რაღაც გაგებით რა თქმა უნდა მე რეიტონ თელი მე ვაშკეს ცხოვრობდი იქ იყო თელი ის დისკურსი არა კონსერვატორები ამბობდნენ რომ ჰილარი კლინტონი ბილ კლინტონს ყოველდღე ცემსო რატო ცემსო და კონსერვატორები იყვნენ ბილ კლინტონის ხარაზე ან დროს ვიღაც ბიტკოინს დაალი იყო ის როცა არა იმ გაგებით რომ ის ისეთ რაღაცებს აკეთებდა რომ ის საცემიც იყო რა ამ ვარიანტში და იჩაგრებოდა როგორც ქალი ბიტკოინ დადიოდა ამღამებით ყოველღამე გადიოდა თეთრი საფრთხე და რაღაც ქალს დაიხრევდა და როგორც ჩვენი შა ესე იგი ერთხელ საერთოდ უცნობი სურათი არა და აქედან გამომდინარე მასკულინური ძორატობაც ემატებოდა ამას არა თქვა ღალატის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე კიდე ის მევა საკითხი მეორე რომ რამდენად სამართლიანია ბურჟუა მონოგამიური ოჯახი და რამდენად კარგი სტრუქტურა არის, არა? ეგეც ძალიან ლეგიტიმური ფემინისტური კრიტიკა, იგივე ანარქისტური კრიტიკა არის, არა? იგივე ფრიდრიხ ჰეგელის წიგნი ძალიან საინტერესოა, არა? ოჯახის სახელმწიფოს და ოჯახის სახელმწიფოს და კერძო საკუთრების წარმოშობის შესახებ, არა? ეს ყველა ეს ინსტიტუტი გარკვეულწილად ბურჟუაზიული ბოროტების ნაწილია, რა? ჩვენი საზოგადოების ბოროტების ნაწილია და მაგრამ ეს ისევ დგას უკმარისობაზე. ჩემი თავი არგუმენტი აქ არის. აქ ჩვენ გვაქვს საქმე ძალაუფლების უკმარისობასთან, არა? როდესაც ბილ კლინტონსა და ჰილარი კლინტონს შორის მედიოდა ურთიერთობა, ბილ კლინტონს ჰქონდა ძალაუფლების ის სურპლასი არ არის ზედმაში, რომელიც მას უფლებას არ უნდა ჩაძარო თავის ლამბორჯინიში ხამე, გასულიყო და ბოზებში წასულიყო, თქვა მაშინდელი რომელიმე ბორდელში. არა და აი აკვანა აიცია ხალი და წაიყვანა და მე ამაზე ჰილარის კარებს უთხრა და თავში მოდიოდა უკან არა ეხლა რა არის და ჰილარის დემონიზაცია ხდებოდა ისე რომ რატომ უთხავს ეს კაცი ჩვენიერი კაცი ამის ხმარი და რატომ უთხავს ჰილარი ისა და მე ეს ჰილარი რეზოსელია და 1000 ის ჭორები წამიდა ვაშინგტონში ამის მე რა თავისთავად ამ შემთხვევაში ნაზურად მართალი ხარ რომ ბილ კლინტონი ბევრად უფრო დამნაშავე იყო ვიდრე ჰილარი კლინტონი ილოს კლინტონი სუპერენდი როლობა უნდა პირველში ბილ კლინტონის იმპერიალიზმს და მე უკვე ილარის საქციებზე რადგანაც ბილ კლინტონის საქციებით იყო გამოწვეული ილარის ბევრი ადეკვატური პასუხი მის მიმართ რესურსები მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია რანაირად დავთვალოთ ეს გამოწვევა ჩვენთვის მართალი ხარ ამაში ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ სტატისტიკები მსოფლიო კვების ორგანიზაციის, მსოფლიო ხალხთა ორგანიზაციების და ასე შემდეგ სტატისტიკა არსებობს, არა? მაგრამ ბევრი სტატისტიკა არ არსებობს და ამაში სრულებით მართალი ხარ. ახლა იგივე ფუკოლდიანური მიდგომა რომ ავიღოთ, რომ ეს ყველაფერი ძალაუფლება ძალიან ფერამია და ის ყოველ ჩვენ ურთიერთობებში ასე თქვა, მე ხარ, არა? ამ შემთხვევაში ცხადია, რომ ეგრე არის. ამბულად ეგრე არის. აი, ეს ძალა რა აქვს და მე აღმოჩნდა რომ აფრიკელ კაცებს იმიტომ ჩაგრავენ რომ ბევრიც ფიზიკური ძალა აქვს. მე როგორ გაანაწილებ ძალაუფლების ლოგიკას? შეიძლება თარიფერი ლოგიკური არ არის. და იგივე არის ზუსტად სტატისტიკასთანაც რა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ძალაუფლების რა მექანიზმები იწევს კონკრეტული ადამიანების ცუდათყოფნას, ამაზეც ყურადღების გამახვილება და თან მე ეს როგორ ლაგდება შეიძლება სტატისტიკურად. ჩემი აზრით. ის. მე შეგიძლია რომელიც ამ აგუდიას აღძერებს პატოპოლიციისთვის ოღონდ დამჩაცოთა უკმარისობის შექმნა ჩვენი ლექციიდან. ციურ ნაწილში მერაფლას მოდელები ჩვენ შეხედულებებს გამოსავლის შესახებ. გასაგები ასეთი ვითარება ოშმარია და დასაფასებელია ის რომ გამოწვევას კეთილი მოდელები ხალხს მაგრამ რაღაცას შეიძლება დამჩაროს ვერ წარმოგვიდგენია კონკრეტულად როგორ გამოვიდეს ასე თქვა ზერანდელი და კაცობრიობა ამ ვითარებაზე. ერთი სიტყვით თქვენ ამბობთ რომ კანონები ეს არის ძალადობა ძალასობა. კანონები ეს არის ჩაბოთ. ეს არ გითხავს, მაგრამ წარმოგვიდგენია რომ ალბათ არ ეთანხმებით წარმოადგენ მოდი დემოკრატიას და ის ეს დასულია.
და უნდა შემოვიდეს პირდაპირ დემოკრატია, დაახლოებით რეფერენდუმის ხალხის ნების გამოცხადება საუბარი. თუ ამ მოდელს ეთანხმებით ამ კანონების წინააღმდეგ, რომელიც არის ჩაურა, მაშინ ამ მოდელში ვეხედავ სამთხეებს ამ ხალხის ნების ნება გადაქცეული კანონებად. ამ გამოსავალს რა შეიძლება კონკრეტულად? მე მოგახსენებ, ჩემი გამოსავალი ძალიან ახლოს არის ჯიანი ვახუს გამოსავალთან ამ შემთხვევაში. წარმომადგენლობითი დემოკრატია, უფრო სწორად ლიბერალური ბურჟუა დემოკრატიაზე ლაპარაკი. ლიბერალური ბურჟუა კანონმდებლობა მე მიმაჩნია არასდროს არასრულყოფილად და უმცირესობის დიქტატურად. რეალურად რაც არის, ლიდერი უმცირესობის დიქტატურად ღარიბ უმრავლესობაზე და ღატაკ უმრავლესობაზე. მათ შორის ყველა მარგინალიზებულ ჯგუფზე. რეალურად ჩვენ გვაქვს უმრავლესობა, რომელშიც შედის ყველა მარგინალიზებული ჯგუფი პლუს ამას ის ჯგუფი, რომელიც წარმოადგენს რასობრივ უმრავლესობას, მაგრამ არის რეალურად დამონებული ისევე როგორც ყველა სხვა ჯგუფი. მათ შორის დისკრიმინაციას შორის არის გარკვეული სხვაობები, მაგრამ ამის პირველად ასე ვთქვათ დაწყების ფორმატ მე მაინც მიმაჩნია შემოქმედებითი მიდგომა წარმომადგენლობითი დემოკრატია პირდაპირ დემოკრატიის ფორმებზე გადასვლა დღეს ვფიქრობ ეს უკვე შესაძლებელია დემონდელი კომუნიკაციების საშუალებით თუნდაც ავიღოთ არა ფეისბუქი ფეისბუქი პირდაპირ მიმართულებით ფონეს მე ვხედავ არა მე უფრო მომხრევა ნაგული დემოკრატიის რადგანაც არ მიგა ელიტიზმის მომხრე არა მე მაინც ვთვლი რომ ეგრეთ ბურჟუა დემოკრატია არის ელიტისტური ფორმა. არის ვიღაც ტიპები, რომლებიც არიან დიდარი ჩობების შეურია, თვითონ გამდიდრებული ტიპები, რომლებიც გზას იკვლევენ, ან კარიერისტები, რომლებიც აძლევენ სოციალურ როგორც ჯარის ჯობების პროგრესულებს, შეჩენს აღარ მომერალია. არა, რომ აკრებული სოციალურ ინტერესებს და მეერე აღმოჩნდება თავში და მეერე იქიდან დაგეცხოლებს აპარატს, მაგრამ აი ფრინც აძლევენ, არა? ჩემთვის პირამიდა მიღებელი სოციალური სტრუქტურა, უფრო ჰორიზონტალური სტრუქტურის ფათაშორის, ეხა ანა ახსენებდა რომ ოკუპაი ვოლსტრის მეინსტრიმ ფემინისტები აკრიტიკებენ მეორე მეინსტრიმ ფემინისტი აგრეთვე არის ბურჟუა სისტემის მომხრეც, აქედან გამომდინარე ამ პირამიდული სისტემის მომხრეც არის და აქედან გამომდინარე მე მას არ ვეთანხმები. ჩემი გადაწყვეტა არის რაც შეიძლება მეტი დემოკრატიის შემოტანა სოფლიო მოქალაქის ინსტიტუტის დაარსება უკვე 7 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს, მათ შორის 9.5 ახლა მეტი. ჩინეთის გამოკვლევით ბალანსი თითქმის ყველგან ქალების საზრდოდ არ არის. ერთი მოქალაქე 1.7 მილიარდი და არ მარტო 1 მილიარდი. დანარჩენი 6 მილიარდი ხმას არ აძლევს არა. ან იძლევა ხოლმე ძალიან დაკავებულ სიტუაციებში. ეს ერთ ნაბიჯია. არა, პირდაპირ არჩევნები გაერიშ, სოფლიო მთავრობის იდეა უდროვისონის, არა? აი, ეს წარმომადგენლობითია, ჯერ უდროვისონის სოფლიო მთავრობა წარმომადგენლობითია, მაგრამ მე ვიღებ უკვე პირდაპირ დემოკრატიული გადაწყვეტილების მიღების მექანიზმებზე უკვე ინტერნეტის საშუალებით. ნებისმიერ საკითხს დღეს უკვე შესაძლებელია რეფერენდუმის მოწყობა, გამოკითხვის მოწყობა, პლებისციტის მოწყობა ინტერნეტის საშუალებით. და ის დაგეროთ მას და აი მისაბერტები პრობლემები თუ არა აკადემიკ ხმას ვაძლევ თქვა ნებისმიერ საკითხზე არა იყოს თუ არა ეს ხელი არ დაგეროთ დავაკეთოთ საკითხი არა მე მეჩვენა ხმა დემოკრატიული პირდაპირ დემოკრატია და აგრეთვე გადაწყვეტილების მიღების დეელიტიზაცია დემოკრატიზაცია მართლა თქვა ხმა მიუცხ გამოთქვა ჩვენი აზრი რატომ მეიგებს? არა, აქ უკვე ვალდერ ლიპმანის ჭეშმარიტება, რომელიც გამოიქვა, არა, ნეოლიბერალიზმის მთავარი ჭეშმარიტება ხო ეს არის, რომ არსებობენ ჭკვიანი ელიტები, ნახევრად ფაშისტური მოსაზრება ეგეც, არა, ვალდერ ლიპმანის მოსაზრება, რომ არსებობენ ჭკვიანი ელიტები, მათ უნდა ვანდოთ საზოგადოების მართვა და დანარჩენები დეგენერატები არიან ყველანი და ისინი უნდა მათ უნდა მისდიონ აი ამ ტვინის ბრეცხავს. ეხლა რა ხდება? ეს სტანდარტულება ამ ძალიან კარგად წარმოგვიდგენს ჩვენს თავის კომუნიკაციის თეორიებში და რეალურად ძალიან კარგად უპირისპირებს დემოკრატიული და ჩვენს სხვადასხვა შეხს არამედ არ ამბობს ხა აი როდესაც პირადად შეხვდებით ჩვენს ძე გეუბნებათ რომ მე უნდა ხმამის წე უნდა მიიღო რაღაცა მაგრამ ხმის უფლება ყოველას უნდა ქონდეს არა
ხმის უფლება არ გულისხმობს მარტო რაღაცის ჩაგდების უფლებას, ეს ძალიან შეზღუდული უფლება. ხმის უფლება გულისხმობს აზრის გამოთქმის უფლებასაც, არა? და ამ შემთხვევაში მე რატო ვფიქრობ დღეს რომ ანარქიზმი მეორედ უფრო პროგრესულია ვიდრე თქვათ კონსოციალიზმი, რა? იმიტომ რომ მაინც ანარქიზმში აი ეს პირდაპირი დემოკრატიის ელემენტი უფრო მეტი. ანარქიზმი უფრო სახეს უფუჭებენ ძალიან ბევრ რაღაცის გამო და მარგინალიზაციას ცდილობენ ისას იმის გამო რომ ვიღაცა რაღაცა აფეთქებინა რაღაცა მოკლა თავის დროზე 200 წლის წინ მაკინლი მოკლეს და ასე შემდეგ, არა? ვიცი ეს ყველაფერი, მაგრამ თავისად სტრუქტურულად, არა, იგივე პრუდონის ხედვაშიც თავის დროზე, არა, ემა გოლდმანის ხედვაშიც ეს პირდაპირ დემოკრატიის ელემენტი იყო. ემა გოლდმანი ის ჩავიდა ბოლშევიკებთან და უთხრა რომ თქვენ არასწორად მართავს, იმიტომ რომ საბჭო თუ არის, საბჭომ უნდა მართოს. საბჭოთა კავშირი თუ არის, საბჭომ უნდა მართოს და არა პარტია. ბოლშევიკებმა პარტია გაამეფეს, ეს სუფთა ბურჟუაზიული მომენტი იყო, რა, პარტია მოიყვანეს და დააყენეს და პარტია გუნჩეს სოვეს ნაშემანაროდა და მაშინვე მოხდა ღალატი რევოლუციის კონსტანტის პერიოდში. არა, როცა ემა გოლდმანი და საშა ბერკმანი იქ იყვნენ, პირდაპირ უთხრეს მათ. პარტია თუ მოიყვანეს ხელისუფლების სათავეში, ეს იგივე ბურჟუაზიული მეთოდია და უარეს. და ზუსტად ის მოხდა, რაც მათ უთხრეს. მათ შორის ემა გოლდმანის ციკლი ეს სიმსტეპში დაწერა რა, ჩემი living my life. პირდაპირ წერია. ტროცკის კრიტიკა ძალიან ძლიერი და სხვაშორის ტროცკის აკრიტიკებს განსაკუთრებით. ტროცკის ძალიან მეორე ცოდვა აქვს მაგ მხრივ. პარტიული დიქტატურის ისევე ჩვენ თანამემამულეები სტალინი და ასე შემდეგ, არა? და ეს იყო ძალიან ცნობილი ბოლშევიზმის. პარტიას მიანდო და ესეც იყო გარკვეული ფსევდორეპრეზენტატიული დემოკრატიის დამყარების საშუალება. ანუ ბურჟუაზიული დემოკრატია არ არის დემოკრატია. ის არის პარტიების ბრძანებლობა. პროსტორად ბურჟუაზიის ბრძანებლობა მათ მიერ შექმნილი და სანქციონირებული პარტიების საშუალებით. და ბოლშევიზმი იყო ამის განშტოება სახელმწიფო კაპიტალიზმის სახელით, რომელიც რეალურად იძახდა, რომ აი ერთი პარტია ამახვენს ბოლშევიკური პარტია, რომელიც ყველაფერს მიჭვით და გასწავლა. ამანაც არ გაამართა. და დღეს მოდის უკვე ის დრო, როდესაც ახალი თავი იღებს პირდაპირ დემოკრატიაში მონაწილეობის საშუალებას, თოლე სოციალური ქსელებით, მიუხედავად იმისა, რომ ანვითარებულია ძალიან ჩვენ ვიცით ტროლების მექანიზმები და ასე შემდეგ, პატროლილია მთელი ინტერნეტ სივრცე და ასე შემდეგ, თავის ისრაელის თავი პირველი ტროლების ინსტიტუტი ისრაელი მოიწვია პირველ 2019 წელში გაუშვა დაახლოებით 203000 ტროლი, რომელიც არა პროპაგანდას დაუპირისპირდებოდა, ხო და ასე თქვა, არა? მაგრამ მაინც ამ ტროლებს უკვე აღარ აქვს ძალა, იმიტომ რომ უკვე მილიონობით ადამიანი ჩაერთვება ნიქსტოს თავის ძალას, უკვე ეგი ტროლიზაციის პროცესი, ტროლ პროპაგანდა, ესეც ძლიერ აღარ იქნება. აქედან გამომდინარე, არ ვამბობ, რომ ეს მარტივია, ეს იქნება ძალიან რთული, უდროვისობის ხელის განხორციელება ძალიან რთული იქნება, მაგრამ მე არ ხედავ სხვა გამოსავალს გარდა იმისა, რომ იყოს პირდაპირი მართლობა, პირდაპირი დემოკრატია, მსოფლიო მთავრობა, გაერთიანება და ნაციონალისტურ, შოვინისტურ იდენტობაზე უარის თქმა ამ შემთხვევაში. ეს არ ნიშნავს განსხვავების დავიწყებას. განსხვავება იქნება, ჩვენი კულტურა გვექნება. განათლებას მივაწოდებ, ხალხის ნება ჩემი აზრით ყოველთვის ჰუმანური იქნება. მე ხალხის ჯერა და მწამს. რატომ? როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ხალხი ბნელია, ეს არის ყველაზე დიდი ბარბაროსული და არაცივილიზებული გამოთქმა. ხალხი არის დაბნელები. ხალხი არის ციხეში ჩასმული, ბნელ ციხეში ჩასმული ყოველგვარი განათლების გარეშე. როდესაც ეს ხალხი მან ხალხს მიეცემა საშუალება იდენტიფიცირება გაუკეთოს პრობლემას. დავინახოს ადამიანი ამ ნიღბის მიღებას, რომელსაც მას აკრავენ ნარკოტიკები, არა? რაკვირდება აქ იდენტობის პოლიტიკას და ნაციონალიზმს, არა? ევროპ ეს ნაციონალისტი ლიდერი არის იგივე ფუნდამენტალისტი არის. ამერიკაში პატ რობერტსონი წარმოსახავს, რომ ამერიკას გამოვიდა და 19-ის ეხლიდან დაგემართა იმიტომ, რომ გენები არიან ამერიკაში და ხდება მიქსება. სწორედაც გამოდებელი უფრო უბრალო ადამიანების თქვათ გენებს. არა? და ამაზე მე სხვა შეს რაღაცებმა დაგმეს, მაგრამ იქ კიდე რაღაც ეკლესიები არის, რომელიც ანაშვილებზე მიდიან და ამ ჯარისკაცებს არ აკრძალიან. იმის გამო კი არა, რომ ისინი იმპერიალისტურ ომში მონაწილეობენ. ალბათ იმის გამო, რომ ამერიკაში გენები რო არის, თუმცა მაგითო ისჯება ეს. ამ სიბნელეს ქმნიან ელიტები.
ჩვენ არ მეგონოს რომ ხალხი თავისი ძმელია, ხალხი თავისი ძმელი არ არის. ეს სიძნელი არის უფარისობის მოდელის ნაწილი. ამ ხალხს ოთახს უბნელებ. შეგნებულა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ხალხი მე ეს ადამიანი რომელიც ციხეში არის, აქ ყველგან ოთახში, ადვილი სამართავი ია მუშახა, ან მონაკუშა, პედაგოგი. ჩინეთში რა ხდება? მონაკუშაფერე ასწავლოს, რა. ამ ხალხის განაცხადებს არანაირ ფულს. და ესეც დღევანდელი კორპორატული კაპიტალიზმის შედეგი. თვითონ ამერიკაში ეს რესპუბლიკური პარტიის ამორჩეული ამოცხადებულია თვითონ. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან მონები. რეალურად დღევანდელ ფულში. მათ განაცხადება არ გააჩნიათ. მათ არ აქვს ფინანსური საშუალება, რომ მიიღონ ეს განათლება. აქედან გამომდინარე, ისინი ამ ჯარში მიდიან, როგორც ჩვენ დაქირავებული ჯარისკაცები, რაღაცა შიფშილი თარგმნას და ახორციელებენ სამხრეთში, რეალურად ხდება და ამ კიდე ხდება აი ამ რეაქციული ჯგუფების წევრი, რომელიც მერე დასდევს სხვადასხვა ჯგუფებს მოსაკლავად ან კიდე რაღაცა შესაჩვენებლად და ასე შემდეგ. ანუ სიბნელე, ხალხის სიბნელის შესახებ, ეს ელიტისტური განცხადება, არის სრულიად ამბაროსული და ისევ და ისევ ფინანსური ელიტების მოგონილი ინსტრუმენტი, რომლითაც ჩვენ ასე ვთქვათ, ბრუნები რომ ხალხი მოელია, მასა ამას ვერ დაიგებს, მასა სულიერი განათლება ყველაფერსაც დაიგებს და ადამიანი არ არის ბოლოტი არსება, ხამი არსება და ნიჩობეთეს დეგენერატი, თავისი წარმოშობა. ანუ თუ შეიძლება გასაგებია. აი რო ეს მაგალითი ამოხსნა და შესაძლებელია მეც საზოგადოების მიჭება აი ციტაციდა სტატუსზე ამის რესპუბლიკის სახელმწიფო სტატუსი. პრობლემების გაწევა შეხსოვდა ციტერი, რომელიც ამობს ადამიანს რომელიც არის როგორც მისი ერთ-ერთი ხელაზე უღარიბესი შტატი ამერიკაში, ხო? ეგ ადამიანი რომელიც მიდიან და ეკითხებიან იქ ობამას ჰელთკერს, რა? მე ჰელთკერ არ ჭირდება. და შეიძლება მას ჭირდება ეს ჰელთკერ. შეიძლებაც ნახ რა განსხვავება მეგონი ბევრი დემოკრატია ასაბლებს რომ უი ეს ბნელი შტატები და რა იმაზე რა თქვა შტატებში ესეთი პრობლემა დემოკრატიის სამართლები მექსიკო კიპოსტა მექსიკო დაძლევი ეგეთი მისისიპისა მაგასაც და ეს ეგეთი ესე ქვია brain drain in Mississippi, higher just a quarter hippie, a tornado in Kentucky. Hello, my name is Glump Irakli. There's a rain in Alabama, bring me truth from Dalai Lama. Naked truth might be a drama, but I shall go to face it, mama. Hold up, the problem Mississippi is a really sapphire. ეს ხალხი არის რეალურად მოქცეული აი ამ იმაში რომ ამშავა მე პლანტაციაზე მონება. დღეს უკვე შავი არ არის მარტო თეთრებიც არიან ეს მონები. და უბრალოდ ეს არის ლიბერალური მონება. აგარ იგი ხალხს მე გიჩვენებ რომ უბრალოდ შეიძლება შეიძლება უბრალოდ და მამაზე მოვხდეს დისკუსია. ბერ ბარდო რადო თამაში თავავლოს პოლიტიკურ ფილმი გენიალური ლიბერალური მონება. ლიბერალური პერიოდი 1960-ში გადაგები. და მან ზუსტად არის ეს თეორია რა. ეს 69 მაგალობრივი თამაში თავავლოს. და ზუსტად მაგაზე არის რომ როცა ამბობენ აო ადამიანები ფერმიერებენ დემოკრატიულ განაცხადებას. ადამიანები თუ მივიცით პატარა ჟურნალი სინათლე ოთახში. რაღაც გვეჭირდება უბრალოდ რა თქმა უნდა ეს ციფრი წაიკითხოს. თქვენ რომ ვიცით. ისე არ შეიძლება. რომ პრობლემები არ მოდიდა რაღაცა მომიეცი რაღაცა. შემდგომ მივცეთ საშუალება რომ ერთი რომ გაიცოს ლიტერატურას და მეორე გაიცოს ადამიანებს, რომლებსაც მას ეშინოდა რა თქმა უნდა რაღაცა ჰობიები რო არის სომხების მიმართ და ასე შემდეგ რაღაცა უაზროს და გაიცოს ეს ადამიანები და შევიდეს უკეთობაში რა და ნახოს ეს არის განაცხადება რა მეც მაგალითად ამერიკაში ჩავალე ძალიან მეორე საფრთხე ჰობია მქონე პირდაპირ მოგვაწოში ჩავედი და 90 წელში შეგვიგულა რომ ნახე გავიცანე ეს ადამიანები მე გამიწა ეს თუ თავის თავს გავიწა და დაგვივიდა არა მუშაობა სხვადასხვის ზოგი განაცხადება მოდის ურთიერთობისგან ურთიერთობაზე მაგალითად რომ ჩვენს არ არსა აგრეთვე არის აი ეს რაც მაგონის მომბრუნდა აქ ჩემბატონო მართლა მემარცხენე განაცხადება არ არსებობს და უნდა მოძებნოთ ეს აგერ ბევრი ქვეყნი მდებარეობს ასე წარმოდა მაგისიან როგორი ფაზების სტანდარტები იყო იგივე სკანდინავიაში იგივე ამერიკაში იგივე ინგლისში
და იქ არის ხემისათვის ეს ერთება და ჩვენ უნდა ეხლა ყველაფერი გავაკეთოთ გადავთანხმოთ ეს დაწარმოება ისეთ მაგალითად იმპერიალიზმი და აღწერილი როგორც ავტორიტეტის გამოყენება მაგრამ არ ფიქსირებია მასისა და კაპიტალიზმის პროცესი რომელიც გამოიწვია ეს იმპერიალიზმი პრობლემა მარტო კაპიტალიზმის მომარების უბრალოდ მარტო პრობლემის მომარების არის ამ მასაში რომელიც ბიზნეს პირდაპირ იმპერიალიზმის პოლიტიკისგან თავის კეთილდღეობას და აგებულია ქვეყნის დასავლური კულტურა ამ კეთილდღეობის იმპერიო კეთილდღეობა როგორ უნდა აღქმინოთ ეს მასას უარი იმპერიალიზმის ეს ის უშუალო დაკაცებაა ზის რა და უნდა არმიაში წასვლა რატო ავღანეთში
I'm very, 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 very